გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ, აი როგორც დაგვპირდით, ესე იგი ვაგრძელებთ YouTube-ზე აქტიურობას და ბიჭებმა მითხრეს, რომ აი ვლოგიო, მოკლედ შენ უნდა წაიყვანოო რა, არა დანისო. ხო და ამიტომ თან ბუნებრივი იყავი. ესე იგი ეხლა მივდივართ, ბარა უნდა დავტოვო. ბარა აი გაიცანით 2 წამის წინ. და მერე მივდივართ თამაშზე რა, არის ეხლა 10 საათია რა, მოკლედ შაბათია, 26 აპრილი. ო აი იმენა პატარა ის ხარ. ვლოგერი. არა აი. მაგრამ არ ვიცი რა, პირველი ვლოგი ეხლა ძალიან ვნერვიულობ აი კამერასთან, რა ვიცი, კი კაი ეს ჩემი ტელეფონია, სხვის ტელეფონი რო იყოს უფრო ვნერვიულებდი და ნახოთ რა იქნება. არ მაქვს იქ, ანუ რა ვიცი. ფილანტროპები ვარ. არა და ხო, დაგვიდონატეთ აი აქ. ლინკი არ უნდა. მოვედით ბასას სტადიონზე, მალე იწყება თამაში და ეს სტადიონი არის მოკლედ თავისუფალ უნივერსიტეტთან რა. და თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ აი რამე ფედერაცია რამე ლიგას თუ ატარებს, ეს სტადიონი ყველაზე ცუდი იქნება მათ შორის. აი შემოდიხარ და რა მშვენიერი სტადიონია რა. არა, ჩვენ ვთამაშობთ აი იქ. აი იქ. და ეხლა განახებთ იმ სტადიონსაც. აი ეს არის ბასას სტადიონი, მოკლედ. აი უმაგრესი საფარია რა, ანუ ნახევრად ბუნებრივია, ბალახი ამოდის უკვე თავისით და ამიტომ ნახევრად ბუნებრივში გადის ეს სტადიონი. ასევე ცოტა დახრა აქვს და აქ გადაკეტილია საერთოდ, აქედან იყო ადრე შესასვლელი, არ ვერ გავინახე ვიდეოს რო ვიღებდი. აი შემოვედი მოკლედ და ეხლა შემხვდა გია ბურდული, რომელიც აწყობს ვეოს. გია გამარჯობა გია. როგორ ახარ? გამარჯობა, სად ახარ? რა ვქნა ძმაო? ხუ არ მოსულა? და ელაპარაკე? არა. არც მე არ მელაპარაკია. აბა არ მოვა ეგ. შალექს. შალვა. კაი ბიჭები არიან? კი ძმაო. ჩვენები არიან. რა შვილი? იქ და არის სპონსორი, აი. მართლა? ოროს ბარი აწერია თუ? ნუ კითხვებს და შენ მიპასუხე. რა ხდება დღეს, რა თამაში გვაქვს აბა? ნუ რა ვიცი ჯერ როგორც ხედავთ ახალი დაწყებულია ჩვენი ლიგა, თითო-თითო ტური პირველი თამაშიდან ცოტა ძნელია განსაზღვრო მოწინააღმდეგე შენი ფორმაც საკუთარი. ნუ ბიჭებმა პირველ თამაშში ძალიან იბრძოლეს, რომელიც პირველ ტაიმს ცოტა ეტყობოდა დაძაბულობა, მაგრამ გაიხსნენ და მეორე ტაიმი იდეალური იყო ჩემი კუთხიდან გამომდინარე. ყველამ თავისი საბრძოლო მონაცემები ჩადო, ასე That's what she said. ასე ვთქვათ, ამ ტერმინზე მაპატიეთ და რა ვიცი, იმედიანად კი ვართ. მთავარია სიტუაცია, მთავარია მონდომებამ შეგვიწყოს ხელი. ხურდებიან ბიჭები, ემზადებიან ვარჯიშისთვის ამ ლეგენდარულ სტადიონზე, რომლის საფარიც, როგორც მოგახსენეთ, ნახევრად ბუნებრივია. აი კახა აჩვენებს როგორ უნდა გააკეთონ და ყველა იმეორებს რა. გამარჯობა მეგობრებო, თამაშის დაწყებამდე მოვისყიდეთ საჯები. საჯები რა ერთი მოვისყიდეთ მეგობრებო. სახელს დაგვარს არ დავასახელებ, ეს კონფიდენციალური საკითხია. დიკო, come here, come here. Say something about the match. It's a good opportunity to play for Aradani. Today is a good condition, is a good weather, and we're hoping to win this game. I have a very, very organized team and a very, very experienced teammate. He's one of the best players in this team. I don't joke with him. <laughs> Okay. We have a good coach also. I wish us best luck in this game. Okay. Thank you. Thank you. ეს იყო ბიჭი უკრაინიდან. На курорт поїхав я, трошка відпочити, на люди сі подивити і грязюку змити. აბა წამოვიდა. გინდა ის გაუკეთო ჩემპიონთა ლიგის ისა? ნახეთ რა კაი ფორმები გვაქვს აშკარად. ბრავო ძმები, ბრავო. რა გაადრე აბა? გიო. ვერ შენ ვერ გიხდენ. ერთად არ ვჩამართ. first half of the game, the Aradena players, starting from the goalkeeper to the defenders, midfielders to the attackers, you know. So we understand ourselves and the coordination is moving smoothly as the game plan. So it's exactly what we train. So that's exactly what we're executing in the match today. And I appreciate all the players that are playing today. And we hope that, yeah, so I'm very glad, and I hope that in the second half I should be able to score more. So thank you so much. Yeah. Thank you. ნოდო, რა შვებ? ეს ტაბში დავიწყე მეგობრებო მუშაობა, მატიასმა ფრენა დაიწყო და რა მომიწია კამერაზე მუშაობა. მეტი რა ვიცი, ახლა მოვდა ამასაც ცირბილი და თამაში. მე რო დავაგვიანე. ჰეტრიკი შეაგდო. ჰეტრიკი შეაგდო და რა ვიცი, რაღაცა მეშველება ღმერთი. ვიცი, რო დააგვიანე მაგით ვარ ხარ ძირითადად. ასე მითხრა შაგო და დიდი იმედი მაქვს მაგის გამო არ მაქვს. არა. არა, ეგრე იქნება, ანუ არ მოგატყუებდი. ხო და ახლა იფრინეს ბიჭებმა მაინც და მაინც არ არა, უშ, შენც გექნება შენი შანსი და აღარც ისა ღმერთი და მაგում დაუყვირა შუთ ეხა. მოკლედ 4-2 გახდა ანგარიში და ბოლო წუთები არის უკვე და ვინ გაიტანა გიო? დევიდ ჯიდა. მაღუ. დაწერე კომენტარებში თუ დაიყვირე შութ. აუ მაგის გოლზე მეტად მე მგონი მე გოლი არ გამხარებია არადანის ისტორიაში. მორჩა თამაში, მოვიგეთ 4-2. Good job David, good job. Good job. Good job. ეს გუნდის ორი ლეგენდა. ზუკა. არა და როგორც ეგ წამყვანა ჩვენ კარიერაში ყველაზე ცუდი მატჩი დავითისთვის. მაგრამ რატო რა გინდა? არა უშავს დავით. ინერვიულე? კი, მაგასთან მეორე ტაიმი. დეივიდ first. დეივიდმა გოლი გაიტანა და. შაკო არის ყველაზე ბედნიერი, დევიდზე ბედნიერია. გამოიქცა, ხო იცი ეგ? ხო და შენთან მოვიდა ხო? კი. დაგიმტკიცა შაკო. შევდივარ ეხლა გასახთელში და ვნახოთ რა სიტუაციაა გამარჯვების შემდეგ. ბოდიში. სად ვართ აბა ჩვენ ელო? აბა რა გვეყოლა ჩაშნა და რა იყო დღეს? ხასიათი. ხასიათი და გეგმა. ბიჭო, აი თავიდან ბოლომდე, აი დედასო საშინელი ფეხბურთი ვითამაშეთ მეორე ტაიმში, ხო? პასი ვერ გავაკეთეთ, იქ რაღაცა ვერ გადავაბით, მაგრამ ეგ იყო საჭირო რა. აქ რო დაგვეწყო ჩვენ პასების კეთება, ბასა არის, ახტება სადღაც ბურთი, სადღაც დაიკარგება, უაზრო გოლი გავა. აი ამ მახინჯ თამაში მოვიგეთ რა. ხო და ეგ არის მთავარი, რომ აი ეს სამი ქულა დაიდო დღეს. მოკლედ მორჩა თამაში, მოვიგეთ 4-2 და რავი, ეხ დაგიბრუნდებით შემდეგ თამაშზე, რომელიც არის ხვალ უკვე 27 აპრილს. სუპერლიგის თამაშია ოლ-სტართან და ეგეც საკმაოდ დაძაბული თამაში იქნება, ესე ველოდებით. ამიტომ დაელოდეთ მაგ თამაშსაც. თქვენ რა დაელოდეთ, მე უნდა დაველოდო და თქვენ ნახავთ პირდაპირ რა. გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ გიბრუნდებით. დღეს უკვე 27 არის, 27 აპრილი და არადანის გვაქვს სუპერლიგაში თამაში მოკლედ რა. აი ნიკოლოზ ნემსაძე. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით სანტიაგო ბერნაბეუზე და ჯერჯერობით რა ხდება, აბა გითხარი ორი სიტყვით. აი ეხლა მიმდინარეობს ჩვენი უშუალო კონკურენტის თამაში ბასასი, რომელიც მარცხდება და ჩვენ ვალეშიკობთ აფხაზეთს რა და ჩავშალე. კაროჩე ეს ბიჭი ხო აღარ ჩაშალე ეს ჩაჯდება უეჭველი. ზუსტად. ხო და აფხაზეთი იგებს და აფხაზეთის გაწურვას აფხაზეთი საქართველოა, დიახ. ზუსტად. აფხაზეთს წურავთ ხო? აფხაზეთს. დიახ და სვანეთი საქართველო. აფხაზეთი საქართველო არის. ეს ზაგარი იქ მიიღე? ბასაზე მიიღე? ხო, თამაშიდან, თამაშის მომენტებიდან. ზაგარი გააძე, მოდი. კამერა. დაწიე თავი. ეს რა თავი დაწიე. ბიჭო. ისურად ვიტყვი რა თავიდან და მერე ვინმეს თუ ქართულად გვჭირდება, ცალკე ქართულად მერე დავილაპარაკოთ კიდე. Guys, we have very important game today. We are playing one of the strongest sides in this league. Not fast. They have two really good midfielders and two really good guys up front. For the defenders especially, Kevin. სადაა კევინი? კევინი სადაა ბიჭო? გვერდზე მეჯდა მთელი დღე. ნოსოც არ არის. საბა არის, მაგრამ საბა. კაროჩე შენ ხნები უფრო მარცხნიდან, ხო? სამში ხო მარცხნიდან გახარ ხოლმე. Exploit it. If they don't make those runs, საბა, თუ არ გაგიკეთეს ბევრი ჩარბენები, ხანდახან ამოდიხარ და. სადაც იქნებიან იქ კეტავ, იმიტომ რომ სივრცე არ მიცე. ან ცაცკიავს როგორც კი მიცვეს სივრცეს, მოტრიალდება პასს გააკეთებს ან დაარტყამს. ცაციას 10, ეგ უთხარ, ცაციაზე მოვაქვთ და მარცხნიდან ეთამაშები რა, გამოუშვებ მარჯვნივ და მარჯვნივ კეტავ. დანარჩენი ეხა ეს ლელაძე არის ცენტრში კიდე ერთი, რომელიც ძალიან მუშაა და ტექნიკურიც არის. მიდი გადაიღე. გადაიღეთ ფოტო. ფოტო გადაიღეთ, მიდი. კირკით, ესეთი ცნობილი ხარ? ვიდეოშიც მოხვდები. მოდი შენც. შო ეგ არის ვიდეოა, მაგრამ კაი. ესე იგი მორჩა ბასა აფხაზეთის შეხვედრა, აფხაზეთმა მოიგო და ეხა მივდივართ უკვე ჩვენ, ბიჭები გაემზადებიან და მალე თამაშიც დაიწყება. საკმაოდ დაგვიანდა. ეს განათება ეს დავფაროთ ჯობია. მაგრამ არა უშავს. ვნახოთ რა მოხდება, ნახეთ სად მოგვიწია განხილვა თამაშის სკვერში. ეს ნიკოლოზ მაღულარია. რას იღებ ეხა? რავი რა, პროსტო ბაზრობდი რა, რა მოხდა რაღაც. რა მოხდა? ხედავთ მეგობრებო, ეხლა მოვიდა პოპკორნები და კოკაკოლები და აი ხალხი არის უკვე დაფშეული. ელოდებიან თავის რიგს რომ აიღონ პოპკორნები. ნერვიულობ? კი, ნერვიულობ, მაგრამ ყველა წინა თამაშზე უფრო მეტად ნერვიულობდი და ეგ მაშინებს ცოტა. თან მეტოქე კაი მემეტოქეა და თან ფორმაც ეხლა შეცვლილი გვაქვს. ფორმა შეცვლილია, ხო? ფორმა შეცვლილია, ხო. ხო და რატო არ ნერვიულობ ეგრე? დღეს მეძინა. დღეს და გუშინ ჯამში მეძინა ალბათ 16 საათი. ეს არის რეკორდი. რაც აქამდე არ მძინებია თამაშები, იცი? მენდი კამერაზე გუშინ დავიწვი და სიცხე მქონდა და ძალიან ცუდად ვიყავი. გეტყობა სხვათა შორის. არა, მგონია რომ ჩანდეს კამერაში. კაი, მადლობა, დიდი წავედი ხარ. დიდი მადლობა მოუხადე ჩვენ გამომწერებს. მადლობას გიხდით. აი ესეთი განწყობაა თამაშამდე. განწყობა მეგობრებო, აი ამდენი ხალხი არის, შეხედეთ და შეხედეთ. წეღან ერთი მე კოკაკოლები რო შემომქონდა, ერთი ადამიანი მოვიდა და აუ, კაი, კიდევ კაიო, მაგაზე მომიყვანეს და ჩემო შვილებმაო, აქო ამ ყინვაშიო. ხო და მართლა. და მერე ნიკოლოზს უთხარი და კიო ძალიან ბევრ მომითხრა სხვათა შორისო. და სად არიან? არ ვიცი, ალბათ ეს ბავშვები ვინც არიან. იმედია არ შეჭამენ და წავლენ მერე. ხო, იმედია დარჩებიან თამაშზე და უგულშემატკივრებენ არადანს. მე ჭირავს პროსტა? ხო რა და რავი, აი მე გკითხავ რა. მოკლედ გუნდზე რო გვითხრა რა All Stars-ზე საიდან მოდიხარ რა რომ მე შენ როდიდან ხარ ხო რა და რაც იცი. All Stars წელს დავემატე. All Star-ის მთავარი მწვრთნელი ზურა ბასილიშვილი ჩემი ბავშვობის მეგობარია. და იმის ანუ შარშან დავანებე ფეხბურთის თამაშს თავი და შესაბამისად სად თამაშობდი? მეც ბოლოს მარტვილის მერანში. ზურამ თხოვა მეც უპრობლემოდ მინდოდა თამაში. სიამოვნებს ამ ბიჭებთან ერთად იმის კეთება, რასაც ვაკეთებ და დანარჩენი სეზონი გვაჩვენებს. კაი, დღევანდელ მატჩზეც ერთი ორი სიტყვით და წესით დაძაბული თამაში უნდა იყოს, მეტოქე კაია, როგორც ვიცი, რაც მინახავს. შედეგიდან გამომდინარეც კარგია და დანარჩენი თამაში გვაჩვენებს. 90 წუთის მერე რო შევხვდებით, მერე ვიტყვი. კაი, მადლობა წარმატებები. მადლობა, მადლობა. გაიხარეთ ბიჭებო. კარგად. აი, იწყება თამაში. ეს. აი ჯარიმა თუ დაიდო საჯარიმოსთან სიახლოვეს, თუ მიმიშვეს, თუ გავიტანე, შაკო იკისრებს 10 კაციან სახინკლეს. 10 კაციან რატო ბარემ 22? მე ძალიან ძვირია. კაი. ამას მე არ ჩანს ეს. ბიჭო. გელეთ რეპორტაჟს გლდანიდან სადაც არადანი უგებს All Stars 4-3-0-ს. 3-0-ს, ენამ მიყიველა 4-0-ს მეთქი. ნუ გოლებიდან ჩაგერთვებით რა, ძალიან კარგი თამაშია, ენდიმ ბრწყინვალედ ითამაშა. გიორგი ონიანმა, რა ვიცი, რეები აკეთა, წარმოდგენა არ მაქვს, ასწაული ბიჭები ყავს რა. და თოკოს ნაკრები ეძახის, მაგრამ ვერ უშვებთ. და ამ ტაიმშიც ეხლა უნდა ამ ტაიმშიც ხო რა, შემოგიერთებით ეხლა გოლებზე ჩაგერთვებით და 1.30 ჩართვა მოგვიწევს რა. მოვიგეთ 4-0, ენდიმ შეასრულა ჰეტრიკი და ბიჭები კაი განწყობაზე არიან, მივიდეთ ეხლა ვნახოთ რა ხდება ჩვენთან. მოიცა? ნოდო. საბა, აუ ინტერვიუ. რა სიტყვით დღევანდელ რატო ვერ გაიტანე ჯარიმა და რატო ვერ ჯარიმა იმიტომ ვერ გავიტანე, რომ ენდიმ შემიშალა ხელი. არა, რა მაინტერესებს, ბოდიში შეგაწყვეტი. ენდის რას არა ხო, რას ელაპარაკებოდი? მე უნდა დავარ. ინგლისურად გითხარი. მე თქვი I have challenge and I should ball თქო რა. No, no. No, no. არაო მართლა? I want to be bombardiero და რაღაცეები თავის ცხოვრებები. ხო. კაი, ჯიგარია. აუ, უნდა გაწყვევინა ბოლოს მე იქ. ბოლოს დაასწრო აბა. აი jump და დავარტყი. მართლადო. My brother. Okay, what do you think about It's a great game, man. Great game, yeah. Great game for good competition. Yeah. The opponents were good too, but you know, we are Aradani, so we have to win. Yeah, yeah, we have to win. წამო ეხლა ნონსო გავაღიმოთ კიდე. ნონსო. ერთხელმა გაიღიმო კიდე. ესო ჩავწეროთ. რა უნდა თქვა? არაფერი, გაიღიმე. Just smile. სიო. მოკლედ დღეს ნოდომ წამართვა წამყვანის სტატუსი. ნოდო არის ჩვენი ფეხბურთელი ისე. თავდამსხმელი ვარ მეგობრებო. აუ რა ცუდი განათება, აი ეს დადექი. არა, იქითაც არის განათება, აი ეს დავუგეთ, მოიცა, აი ეს. ნო შენი გაქვს თუ რაღაც მეც მაქვს, ხო, არ მინდა. ესე იგი, ნოდომ დღეს ჩამომართვა წამყვანის სტატუსი. ნოდო არის ჩვენი თავდამსხმელი. დიახ მეგობრებო, წვენა არ მოგატყუოთ, დავრბივარ გიჟივით. აუ, ხო და ვერ ვიკეთებ. შეითავსა რა ეს როლი რა. ნელა-ნელა მოერგება და გადმოვა აქეთ და ვაფშე აღარ ითამაშებს, ხო? ხო. ანუ საიდან მისრულებენ მეგობრებო? როგორ გირჩევნია? როგორ გირჩევნია? ახლა მითხრა წყლები რა კარგად მოგაქო, შემაქეს რაღაცა ცოტა იმაზე, რა მაგრა ზიხარ სკამზეო, ნე-ნე აქეთ გადმოხვალ, სიო შემისრულეს. რა გინდა ეს არ გირჩევნია უფრო მარტივია. ზმო დადიხარ ვიღაცებს ეგა აი იქ ხო დავრბივართ რას. იქ ხო რა თავს აი ეგ არის, მოკლედ ორივე თამაში მოვიგეთ, ორივე კარგად მოვიგეთ, თან 4-2 და 4-0. კი. და რა ვიცი, წარმატებები არადანს და დაგიბრუნდებით მანე, ეს კიდე მიდი.